ბომშიდობის აკავტონებო დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. ეკას განდავიწყებ სოფოთკენ თამოდის მომხდი. ეკა თელმა ქვეყანამ ნახა ალბათ ის კადრები, როგორ დაგზდებდნენ ის ადამიანები კამერებით, რა ერქვა ბიჭიკო და რა კალისტრატე. კალისტრატე. როგორ დამთავრდა ეგ ამბობი? ესე აქამდე მაინც არ მივიდა საბედნიეროდ. არა, მე მათ გუშინ შევხვდი, მთელ დღეს მანძილზე ჩემთან ერთად იმყოფებოდნენ. დედით როცა შევამჩნიეს ნაციონალური მოძრაობის წინ შეკრებილი პედაგოგები და სკოლის დირექტორები, გადაწყვეტე, გამერკვია რა ტიპის შეხვედრაზე იმყოფებოდნენ. რამოდენმე წუთში გამოჩნდნენ ჩემი კალისტრატე და თქვენი კოლეგები. ჩემი კოლეგები. თქვენი ამალა. 7 ადამიანი, 5 კამერით, 2 ჟურნალისტი. იგივე ფორმით, იგივე კითხვებით. თუმცა ალბათ საზოგადოება მიცის, ჩემი პოზიცია არ შეიძლება უპასუხო კითხვებზე, მათ ვინც ამას არ იმსახურებს. არანაირი რეაქცია არ გვაქვს მათ მქმედებაზე, უბრალოდ შემასწონებელი იყო ის, რაც შემდგომ მოხდა. 2 საათის მანძილზე განუწყვეტლი დაგყვებოდნენ ქალაქის ცენტრში ეს ადამიანები და ნაციონალური მოძრაობის ოფისი მდებარეობს პოლიციის შენობის გვერდით, ქალაქის ცენტრში. მას შემდეგ, რაც გარშემო შემოკრებილმა უბრალო მოქალაქეებმა გადაწყვიტეს პროტესტი გამოეხატა ამ ქმედებაზე, არ იყო აქ ვინმე დაცვაზე საუბარი, მე არ ვიცი ისინი ვინ არიან. იმ დროს პირველად დავინახეს მამაკაცები, გადაწყვიტეს დაეფიქსირებიათ, თავიანთი მოქალაქეობრივი მოვალეობა შეასრულეს და მათთან მივიდნენ და უთხრეს, რომ ეს იყო ამაზრზენი და ამის გაგრძელება არ შეიძლებოდა. ისინი მათთანაც ისე ურთიერთობდნენ, როგორც ჩემთან, ანუ მიდიოდნენ კონტაქტში, ახლოს მიკროფონი მქონდათ ძალიან ახლოს და ამან გამოიწვია ძალიან რესპონდენტების გაღიზიანება, შევიდნენ კონფლიქტში. ჩუბამდე მივიდა. ჩუბამდე მივიდა საქმე და ამან მაფიქრებინა, რომ იქნებ პოლიციას მიმართო. მართალია, ამ ყველაფერს ხედავენ, მაგრამ იქნებ ელოდებიან, რომ ჩემი ნაბიჯი პირველი იყოს. მივედი პოლიციასთან, ვითხოვე დახმარება. თან მომყვენ 5 კამერა და ანუ ეს ეგრეთ წოდებული მედია ჯგუფის წარმომადგენლები, ისინი არ მორიდებიან პოლიციის შენობას, ჩემთან ერთად მივიდნენ. მას შემდეგ რაც უფროსმა მითხრა, რომ აი ცირა ოფიციალურად უნდა გააკეთო, მე დავთანხმდი ამაზე დაც მივედი. ჩემი ოპერატორი ამ პერიოდის მანძილზე, რაც მე შეგნით ვიყავი, იგივე სახის კითხვებს უსვამდნენ ზეტოლის ქვეშ ყავდათ. ყველა ოფიციალური დოკუმენტი შევადგინე, ამის შემდეგ გამოვედი გარეთ, ისინი ჩაოლებრივად დამხვდნენ, რა გააკეთე, რა შეხედე, შიგნით ცინიზმით, ირონიით. ამის შემდეგ რამოდენმე წუთში ისევ შებრუნდი და ვითხოვე, რომ აი თუ შეიძლება რეაგირება კონკრეტულ ფაქტზე, მოვითხოვე პოლიციის უფროსი, რომელსაც უბრალოდ რკინის კარებს მიღმა გამოსულიყვნენ და დაენახათ თუ რა ხდებოდა. არავინ არ ისურვა გარეთ გამოხედვა. მორიგე მითხა, ქალბატონო, იცით რა, თქვენ მოგვიანებით დაგირეკავთ. ანუ კონკრეტულ ინფორმაციაზე არავინ არ ისურვა გარეთ გამოხედვა. ამის შემდეგ ჩვენ იძულებული გახდით საპატრულო სამსახურისთვის მოგვემართა. მიმართეთ საპატრულო სამსახურს, მოგვიანებით, მაგრამ მოვიდა საპატრულო სამსახური. ძალიან გააღიზიანა იმან, რომ იცით მე ვინ დამირეკა, ვინ შემაწუხა ამ ტონით, რომ ეს ასე იყო. უთხარეთ, რომ გჭირდებოდა დახმარება. დაიწყეს ოქმის შედგენა, მას შემდეგ რაც დამინტერესდით თუ რა სახის ოქმზე იყო საუბარი, ჩასხდნენ მანქანაში, დაიწყეს ხელმეორე ოქმის შედგენა. შეადგინეს ხელმეორე ოქმი. თხოვეთ, რომ წაეკითხათ, რომ ამის შემდეგ ჩვენ ხელის მოწერის პროცედურა გაგრძელებულიყო. ამ დროს საპატრულო სამსახურის თანამშრომლეს დაურეკა ტელეფონზე უცნობმა პიროვნებამ, ანიშნა მეორე სასწრაფოდ მანქანაში და ესეთი ის მოგვაძახეს, არა წერტ ხომ ხელს, ხომ არა წერტ, ნუ მივყევით როგორ არა იქნება ოქმი მოგცეთ და უკომენტაროდ გაიქცენ. ამ დრომდე ისინი გვეუბნებოდნენ, რომ ჩვენ მას მანქანის ნომერი გადავეცით, კონკრეტული ამ პიროვნებების ორი მანქანა, რომელიც 100 მეტრში იდგა იქ. და გვითხრეს, რომ ნომრის გადაცემა ადამიანებით განა გარშემო, სახელზე ყველა იცნობს, სახელები ვიცით, გვარები. სახელები ვიცით და გვარები. ზესტაფონი არ არის, ეხა ნიუ-იორკი, რომ იქ ვიღაცა ვიღაცას არის ნომრის, ხო? ყველა ეს იყო ცინიზმი, როცა ისინი მოშორებით განა და გიყურებენ ირონიით, რომ აი აქ ავართ და რეაგირება. ანუ ჩვენ ხელშეუხებლები ვართ. გაახთან პატრულის გაქცევის კადრები გაახთან. ყველაფერი აბსოლუტურად, რასაც საუბრობ, მაგ ყველა ფრის კადრი უწყვეტათ. 2 საათი არ გამართულა ჩემი ოპერატორის კამერა და მუდმივ რეჟიმში ვიღებდით. მას შემდეგ რაც ვთხოვე, რომ აი 100 მეტრში დგანან, ჩვენ მივბრუნდით ისევ მათთან, ანუ გააგრძელეს კონფლიქტი. პატრულის გაქცევის შემდეგაც მე გადავწყვიტე, ეს კადრები გადმომეგზავნა ჩემი ხელმძღვანელობისთვის. ქალაქიდან მოშორებით მაგ სახლი, სოფელში, სადაც ცხოვრობ, სადაც ჩემი მშობლები ცხოვრობენ. ძალიან გამაღიზიანებელია ის, რომ ანუ რაღაც ხომ მოხდა და დამთავრდა სამუშაო საათები. პატარა შვილი მყავს, გადაწყვეტა რაღაც ბორბუშელა, რომ ხელცარიალი არ მივსულიყავი, შემომყვენ იგივე ფორმით მაღაზიაში, რას ყიდულობს, ად მიდიხარ, რას აკეთებ და გამომყვენ სახლამდე. ისე სოფოს მიმოკითხე, გამაპატე თქვენ ისტორიას და სოფო, ეს ყველაფერი რაღაც მომენტში სახალისო იყო თავიდან. დიახ.
მაგრამ მე როდესაც ესე გაგრძელდა და არასდროს არ დამთავრდა და ახლა რასაც ეკაპოება რომ პრაქტიკულად ფაქსში ვერ მიდის ადამიანები უბრალოდ. ხო, ეს უკვე სასაცილო აღარ არის. დიდი ხანი არ არის სასაცილო პრინციპში. მაგრამ სამართლებრივად არის თუ არა ეს დასჯადი მოქმედება. პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. ეკას ფაქტი ჩვენთვის კარგად არის ცნობილი, ეკა დღესაც იმყოფებოდა ჩვენთან ოფისში და მოგვეწოდა ის დამატებითი ინფორმაცია, რომელიც აი ამ გარემოებებს უკავშირდება. რაც შეეხება იმას სასაცილოა თუ არა, ნამდვილად ეს ფაქტი არ არის სასაცილო. ერთი ფაქტორია გასათვალისწინებელი აქვს, რომ ეს ადამიანები მოქმედებენ როგორც ჟურნალისტები და სწავენ როგორც ჟურნალისტები, ისე კითხობს. რა თქმა უნდა, უდავოა რომ ნებისმიერ ჟურნალისტს უნდა ჰქონდეს საშუალება მოიპოვოს მისთვის საინტერესო ინფორმაცია სამი პროფესიული საქმიანობა. ჟურნალისტის საქმიანობას არ გავს. სწორედ ამაშია საუბარი, რომ აქაც არსებობს საზღვრები, აღნიშნული არ წარმოადგენს აბსოლუტურ უფლებას და ნებისმიერი ხერხით ან ნებისმიერი მოქმედებით არ არის უზრუნველყოფილი ხომ ეს უფლება. ჟურნალისტის ქმედებებსაც აქვს გარკვეული საზღვარი და ისიც ვალდებულია იმოქმედოს კანონის ჩარჩოში. არ არის გარკვეული, მე რამდენი საზღვარი არც არის გარკვეული, ხალხი არის ჟურნალისტები თუ არა, მაგრამ თავი დავნებოთ დაუშვათ არიან. სწორედ აი ამ შემთხვევაზე ვსაუბრობ მე. რა თქმა უნდა, იმ შემთხვევაში, როდესაც უკვე საუბარი გვაქვს იმაზე, რომ ადამიანი არასამუშაო დროს მიემართება სახლში და მას არ აძლევენ გადაადგილების საშუალებას, აქ ვერ ვისაუბრებთ იმაზე, რომ ეს აბსოლუტურად მის პირად ცხოვრების ხელშეუხებლობის დარღვევა არის ელემენტარულად, ხომ? ჩვენ ეკამოვე ასევე რა კვალიფიკაცია? არის ხულიგნობა, არის კვალიფიკაცია, კონკრეტული კვალიფიკაციის მიცემა მე ალბათ გამიჭირდება, თუმცა მე ნამდვილად შემიძლია ერთნიშნულოვნად გამოაცხადო, რომ ეს ყველაფერი ცდება ჟურნალისტის ქმედებებს და მისთვის მინიჭებულ უფლებამოსილებას. ასე ძალიან საინტერესო არის. მაგრამ ეს ჩაგერთები ცდება ჟურნალისტის ქმედებებს, ეს რაღაც ერთი ფორმულირებაა და ის რომ ერთი ადამიანი ანუ დაძდებს მეორეს და აწუხებს ერთმანეთს. სწორედ ამაზე მაქვს საუბარი. ამას აქვს არაერთჯერადი ხასიათი, როგორც კადრებიდან ირკვევა და ამ შემთხვევაში ნამდვილად სამართალდამცავი ორგანოები არიან ვალდებულები ჩაერივნონ და რაც შეიძლება ეფექტური ღონისძიებები გაატარონ. მე ნამდვილად დავითანხმები ეკას. ჩემთვის გაცილებით საინტერესო იყო ის ფაქტი, თუ როგორ მოქმედებდა ამ შემთხვევაში სამართალდამცავი ორგანოს წარმომადგენლები. ჩვენ ახლა ვაანალიზებთ იმ ვიდეო კადრებს, რომელიც ეკა მოგვა და სამწუხაროდ ისე მოხდა, რომ კარალიტის ფაქტები სწორედ იმ დროს განვითარდა ჩვენ ოფისში, იმყოფებოდა ეკა და გარკვეულ წილად მოგვიწია ამ ფაქტებზეც გადართვა. სამართალდამცავი ორგანოს წარმომადგენლები, როგორც კადრებიდან ჩანდა, ანუ როგორც სულ მცირე უნდა დაინტერესებულიყვნენ და იმითი თუ რა ხდებოდა იქ. ნამდვილად პატრული, რომელიც ადგილზე მივიდა და როდესაც ეკა უთითებდა ვთქვათ იქ მყოფ ადამიანებზე, უნდა დაინტერესებულიყო და უნდა ანუ პატრული უნდა შეეცადოს გაერკვიოს სიტუაციაში, როგორც მინიმუმ რომ უნდა გაესაუბროს იმ მეორე მხარეს. თუმცა როგორც კადრებიდან ერთის მხრივ ჩანს, მსგავს ფაქტებს ადგილი არ ქონია. სწორედ ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ და მოახლოეს ხანში გვექნება დასკვნა და გავაკეთებთ შესაბამის რეაგირება სწორედ სამართალდამცავთა ქმედებების შესახებ, როგორც ვთქვათ პოლიციის განყოფილებაში, ისე საპატრულო წარმომადგენლებზე, როდესაც გვაქვს საუბარი. თუმცა ეხლა ზუსტი კვალიფიკაცია, როგორც უკვე გითხარით, მე ხა გამიჭირდება იქ სანახავია ყველა კადრი, კითხვის ფორმულირება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეკა, რა მინდა კითხოთ. ამ ადამიანების სახელები და გვარები ხა ცნობილია. გავარკვიეთ, რომ ჭიათურაში, რაღაც ტელევიზიაში მუშაობენ, თუ მუშაობდნენ, თუ არა. ისე რომ ჭიათურის ტელევიზია. მასთან არსებული, თავის დროზე შეფასად არეგისტრირებული რაღაც მედია ჯგუფი. რომელიც ხო ჟურნალისტი ხართ. თუ წადეთ გაგერკვიათ, ვისთან არიან ეს ადამიანები რეალურად დაკავშირებული და თუ არის რაიმე ძაფი. ხო ჩასაჯი. მასალა, რომელსაც ისინი იღებენ, იდება ITV-ზე. აჰა. ეს არის პასუხი. თუ ვისთან არიან ისინი დაკავშირებული. მე რა არის ITV, მაყურებელს რო აუხსნათ. ანუ მაყურებელმა შენ რა თქვის რა არის ITV? ანუ ის რო ჩვენ გვაქვს ამ პიროვნებების შესახებ მუშაობთ, რა თქმა უნდა, დავადგინეთ ვინ არიან, დავადგინეთ ყველაფერი და დამერწმუნდეთ, შემაწწონაფელი ინფორმაცია გვაქვს. განეთ, ეხლა პირდაპირ ეხლა მომდინარეობს მუშაობა ამ საკითხთან დაკავშირებით, ჩემი კოლეგები ხალხს გააგრძელებენ ამასთან მუშაობას და ჩვენ ვისაუბრებთ ამაზე. ჩვენ არ გვინდა შევეხოთ მათ პირადულს, ჩვენ არ გვინდათ მოიქცეთ ისე, როგორც ისინი იქცევიან ჩვენ შემთხვევაში, ისინი დაინტერესდნენ ჩვენი პირადი ცხოვრებითაც და ძალიან უხეშად და ძალიან ცუდი ფორმით დაინტერესდნენ. როგორც მოხდა, იმას განსაკუთრებული პირადი ცხოვრება არ აქვს, თუ არ ჩავთვლით იმასო თქვენ დაგზდებით.
და ჩვენ ისვამენ პირად ცხოვრებაზე კითხვებს და ძალიან შეურაცხყოფელ კითხვებს გვისვამენ, როცა ცნობილია, რომ ჩემი მეუღლეც არის ჩვენ ჯგუფში ოპერატორი და ანუ მათი ციან ეს, ამიტომ როცა პროვოკაცია ჩემ შემთხვევაში არ გაჭრა და მე მათ რეაგირება არ გაუკეთებ, ისინი ეცადენ ჩემი შეურაცხყოფით პირად კითხვებზე, ამით გამოეწვიათ ჩემი მეუღლის პროვოცირება. გუშინდელ ფაქტთან დაკავშირებითაც, ჩემ მეუღლე შენობაში შეყვენდა, იცით რა, ეკამდა გარიგათ რაღაცა, ანუ მათი ციანის ვინ არის და ცდილობენ ჩემ შემთხვევაში მე არ რეაგირებ მათ საქციელზე. დამიჯერეთ, ესენი არ არიან ხალხი, რომელსაც შეიძლება ადამიანმა რეაგირება გააკეთოს, მე შევწუნდი სამართალდამცავების საქციელზე. აბსოლუტურად დაუცველობის სინდრომია. ამას ხედავენ ჩემი რესპონდენტები, რომელსაც ინტერვიუს შემდეგ სახში უვარდებიან და აშინებენ. როცა მე ერთი ადამიანი, როგორც ერთი ქალბატონი, მივდივარ და ყოველ დღე ვამშვიდებ მათ ოჯახს პიროვნულად, ნუ გეშინიათ, აქავარ, დამირეკეთ. ხო არ შეიძლება მე დავდგე და დავიცვა თითეული ის. ეს ხო ანუ ყველაფერს თავისი საზღვარი ხო აქვს, არა? ჩვენ შემთხვევაში ყველა უწყებას მიმართეთ. არანაირი რეაგირება, არანაირ ფაქტი არ არის. ანუ შემაწუნებელი მათი საქციელი არ არის. შემაწუნებელია ის, როგორც მექცე ჩვენი ქვეყნის სამართალდამცავები. სტოპ, კარალეთის ინციდენტზე რო გადავიდეთ, რა ის რა დღეს მოხდა? ისე თავი დავანებოთ იმ ნაწილს, როდესაც თქვა ქვების როლა ატყდა. თავის თავად ხადი ხო, ამას არაფერი კვალიფიკაცია არ ჭირდება. ადამიანი ქვებისთვის ან გიჟი ან დამნაშავეა ხლა. სხვა ხულიგანი მაინც არის სულ მინიმუმ. მაგრამ ისე თქვენ უსმენთ ხო, რეზოს შეიძლება არ გესმოდოთ. მივიდნენ რაღაცის გადასაღებად, იციან ადამიანი, რომელიც მათ ხელს უშლიდა, იციან ადამიანი, რომელიც მათ დაემუქრათ, რომ შენ აქ მეტი ვეღარ გაივლი, ავ გადაღებული ეს მასალა, ისე პოლიციაში იყვნენ დაკითხვაზე, შესთავაზეს პოლიციას თელი ეს მასალა და პოლიციამ უთხრა, არა, თქვენი მასალა არ გვინდა, ჩვენ თვითონ ამას გავაკვირ. ანუ ზოგადად მედიაზე ზეწოლის კონტექსტში თუ განვიხილოთ ამას, პოლიციამ ხელები დაიბანა და მედიამ იმუშავა, რაც გინდათ ის მოხდა. ეს აკვა სამწუხაროდ მიუხედავად იმისა, რომ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით სააგენტო ინფოცხრის მიმართ ნამდვილად ვადასტურებ ამას, რომ დახშირდა შემთხვევები, განსაკუთრებით რეგიონულ ჟურნალისტებისთვის მუშაობა ყოველთვის პრობლემას წარმოადგენდა. თუ გაიხსენებთ იგივე მაისის პერიოდს, ხომ 2-3-4 მიეწყო ერთმანეთს, რეგიონებში იყო უამრავი. რა თქმა უნდა, მაშინ ყოველდღიური იყო. მე შემიძლია პირდაპირ გითხრათ, რომ დაახლოებით 2012 წლის დასაწყისიდან სახალხო ხოდამწვლის აპარატში დაფიქსირებულია 30-ზე მეტი ფაქტი უკვე ჟურნალისტთა პროფესიული საქმიანობის ხელშეშლის და მათი თითქმის ანუ 90% არ შემეშინდება ამის თქმის, ეს არის რეგიონული ჟურნალისტი. აქ გვაქვს რამდენიმე ტენდენციასთან შეხება. ერთი არის ფიზიკური პირდაპირ ფიზიკური შეურაცხყოფა. ფიზიკური შეურაცხყოფა ზოგადად იყოფა, როგორც წესი ან საჯარო მოხელეების მხრიდან ხორციელდება ეს სამწუხაროდ, რა თქმა უნდა, ან არის საუბარი საჯარო მოხელეები არის. დაწყებულია ყოველ შემთხვევაში ამ მიმართულებით გამოძიებები. თუ ან არის საუბარი კერძო რიგით მოქალაქეებზე, ასე ვთქვათ, უცნობ პირებზე, როდესაც ვერ ახერხებენ ჟურნალისტები მათ იდენტიფიცირებას. არის შემთხვევები, როდესაც მათ პროფესიული საქმიანობის განხორციელებაში ეშლებათ ხელი და მესამე კატეგორია, ეს აბსოლუტურად ახალი მიმდინარეობა, იგივე ეკა შემთხვევა, როდესაც ჟურნალისტები, როგორც ისინი თავს უწოდებენ, არა, ნუ რეალურად ხელს უშლიან სხვა ჟურნალისტებს თავიანთი პროფესიული საქმიანობის განხორციელებაში. რაც შეეხება სამართალდამცავებს, სამართალდამცავების მიმართ საქართველოს სახალხო დამცველს ყოველთვის ჰქონდა პრეტენზია იმასთან დაკავშირებით, რომ ძალიან ხშირად ფაქტიურად 100% საქმეებზე იწყება გამოძიება. თუმცა პრობლემას წარმოადგენს, რამდენად ეფექტურია ეს გამოძიება და რამდენ შემთხვევაში დგება რეალური შედეგი, ხომ? ჟურნალისტების მიმართ, როდესაც გვაქვს მსგავსი დანაშაული ან ფაქტები. ასევე გვაქვს ძალიან ხშირად შემთხვევები, როდესაც ჩვენ მაგალითად მივიჩნევთ, რომ არასწორ კვალიფიკაციას აქვს ადგილი. ჩვენ სისხლის სამართლის კოდექსში გვაქვს სპეციალური მუხლი, რომელიც ითვალისწინებს სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა ჟურნალისტის პროფესიული საქმიანობის ხელშეშლისთვის. თუმცა ძალიან ხშირად იწყება გამოძიება ხულიგნობისთვის, ან სხეულის დაზიანებისთვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სამწუხაროდ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ყოველთვის ბოლომდე ვადევნებთ ხოლმე, ვცდილობთ ბოლომდე მივადევნოთ თვალყური, ვინაიდან უკვე პრაქტიკა კარგად ვიცით, რომ როგორ წესი იწყება გამოძიება, მივადევნოთ თვალყური და ვნახოთ რა შედეგი ცრუნდება გამოძიება, ძალიან ხშირად გამოძიება იწელება დროში. აი იგივე ვთქვათ ვიდეო მასალის მიწოდების შემთხვევაში, ხომ? თქვენ საუბრობდით
ერთ-ერთ აი ამ კარალეთის ინციდენტის მონაწილის შემთხვევაში. ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ ჩვენ თვითონ მივაწოდოთ სამართალდამცავებს, აი ეს ვიდეო კადრები, ანუ ჟურნალისტებს ხოლთ რომ მოგვაწოდონ და ჩვენ გადავცეთ, რათა მათ შემდგომ არ ქონდეთ იმის თქმის საშუალება, რომ მათ არ ქონდათ ვიდეო მასალა, ან არ დააინტერესათ ამ ვიდეო მასალა. თუმცა რეაგირება მაინც. თუმცა რეაგირება, როგორც უკვე გითხარით, ყველაზე ხშირი, ყველაზე სერიოზული პრობლემა, რომელიც ეს არის გაჭიანურებული გამოძიებები. ამიტომ ჩვენ ძალიან ხშირად საუბრობთ იმაზე, რომ არის აშკარად ნაკლებობა ეფექტური ღონისძიებების. ერთი არის, რომ იწყება გამოძიება, თუმცა მეორე არის, რამდენად ეფექტურად ხდება რეაგირება და რამდენად დგინდება, ჭეშმარიტება ამა თუ იმ სისხლის სამართლის საქმეზე. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან ბევრი სასწაული მოხდა, მაგრამ კიდევ სასწაულების მოდები ნეკა თქვა, გისურვებთ გამძლეობას, არაკვეთ პროვოკაციებს, ძალიან და კომპლიმენტი გითხრათ იმისთვის, როგორი იქცევით ეთერში და მეგონი ყველა ხედავს, რომ ის ადამიანები არ მინახა ის სიტყვები ხმარო ეთერში რას წარმოადგენენ. იმედია, რომ დაადგენთ, ფინარიან და მათ კავშირებს და გვეხდება კიდე საშუალება ამაზე ვისაუბროთ. სოფო თქვენს გისურვებთ, რომ ეფექტურობა ამაღლდეს და ბოლოს და ბოლოს ვიღაცა ამისთვის უნდა დაისაჯოს, იმიტომ რომ ასე ცხოვრება მართლა წარმოადგენენ და შეუძლებელი. სოფო ბენაშვილი სახალხო დამცველის აპარატიდან იყო ჩვენი სტუმარი და ეკა დუგლაძე ჟურნალისტი ინფო 9-ის წარმომადგენელი.